თუ ხერხემლის მალთაშუა დისკის თიაქანი გაქვს, არ იჩქარო ოპერაციის გაკეთება. ნუ გაიჭყიპები მედიკამენტებით, რომელიც არ აგვარებს პრობლემას, მაგრამ აზიანებს კუჭს და ღვიძლს. არსებობს ამ პრობლემის მოგვარების გაცილებით უსაფრთხო და ეფექტური გზა. კომპლექსური სარეაბილიტაციო კურსი დაგეხმარება ამ პრობლემის მოგვარებაში. ეს კურსი მოიცავს შემდეგ პროცედურებს. ხერხემლის პირველი მალის ატლასის კორექციის პროცედურას, რომელიც აღადგენს სიმეტრიას და ბალანსს ხერხემლის სვეტში. ფიზიოთერაპიული პროცედურები. ადგილობრივად აუმჯობესებს სისხლის მიმოქცევას და შედეგად ხსნის ანთებით პროცესს თიაქრის ირგვლივ. მესამე, სარეაბილიტაციო მასაჟის 10 დღიანი კურსი. მასაჟის პროცედურები ხსნის დაძაბულობას და ტკივილს კუნთებიდან. ასევე ვიყენებთ თიაქრის სამკურნალო პრეპარატს გელ-საფენს, რომელიც ხსნის შეშუპებას თიაქრის არეში, ამცირებს ზომაში თიაქარს და შედეგად ხდება ტკივილების შემცირება ან სრული მოხსნა. უფასო ონლაინ კონსულტაციის მისაღებად დამიკავშირდით პირად შეტყობინებაში. მე ვარ ია გორგილაძე, ექიმი ფიზიოთერაპევტი, შვეიცარიის ატლას პროფილაქს აკადემიაში დიპლომირებული ერთადერთი ატლას სპეციალისტი საქართველოში. მე და ჩემი კოლეგები დავეხმარეთ ათასობით პაციენტს მსგავსი პრობლემის მოგვარებაში.